კოლექციაში ის სამყარო გამეთოცხლებინა, რომელიც ყველა ზრდასრული ადამიანისთვის საოცნებო სანატრელ და რაცთავარია კეთილ სამყაროსთან ასოცირდება. Იმედია, ეს კოლექცია დიდი ადამიანების შინაგან სამყაროზეც იმოქმედებს. Პროექტისთვის მზადება დიზაინერმა ჯერ კიდევ 2008 წელს დაიწყო და რეჟისორ მაქს ლომბერგთან ერთად სპეციალური ვიდეო რგოლიც გადაიღო, სადაც უკვე ზრდასრული წითელ ქუდა არა ბებიასთან, არამედ ტანსაცმელის ბუტიკში მიდის, სადაც კალათით დიდების ტანსაცმელს პატარების სამოში ცვლის. Დასრულებული ფოტოპროექტის გამოფენას დავით მესხი ნოემბერში ბერლინის ერთ-ერთ გალერეაში გეგმავს. მაია ბაშის 2010-2011 წლის კოლექციის გაყიდვაც სწორედ გერმანიაში დაიწყება. ესე გასართობი ვიშოვეთ. გასართობიც ვიშოვეთ და საჭმელიც ვიშოვეთ. Ани Гюнтере гвертება ზუსტად ახლა რომ აგვიხსნას რა შეა საქმე და რატომ მოგვიტანა ესეთ შოკოლადის შეკვეთა. Დილემ შვიდობის პირველ რიგში იმისთვის რომ დილიდან ესეთ არაჩვეულებრივ განწყობაზე დაგაყენა.